BMG ქართული სტარტაპი, რომელიც ადამიანებს პირადი ფინანსების მართვაში ეხმარება ქვეყნის მასშტაბებს გასცდა და მისით დაინტერესება სხვადასხვა საფინანსო ინსტიტუტებმა თუ კორპორაციებმა გამოთქვეს. სტარტაპ საქართველოთი დაწყებული ბიზნეს საქმიანობა დღეს 200,000 ევრომდე ინვესტიციას და უამრავ ერთგულ მომხმარებელს ითვლის. როგორია დასაწყისი ტექნოპარკის მიერ მხარდაჭერილი კომპანია Optio AI-ის გზა წარმატებისკენ და მათი საომავლო გეგმები. დეტალები მარიამ ადამიანის სიუჟეტში ვნახოთ და შემდეგ უკვე სტუმრებს უმასპინძლებთ. ბავშვობის მეგობრებისთვის ბავშვობის დამთავრების პარალელურად პირადი ფინანსების მართვის პრობლემა გაჩნდა, რომელიც უკვე ზრდასრულ ასაკში გადაიქცა. იდეად შეიქმნათ პლატფორმა, რომელიც მათზე იქნებოდა მორგებული და დაეხმარებოდა ხელფასიდან ხელფასამდე თავის გატანაში. ასე დაიწყეს მუშაობა ერთობლივად სტარტაპზე, რომელიც დასაწყისისთვის ზედმეტად ამბიციურად ჟღერდა. არც მიზნები ჰქონდათ ლოკალური და წარმატებას უფრო გლობალურ ჭრილში განიხილავდნენ. შედეგად შეიქმნა Optio AI, რომელიც საზოგადოებამდე სტარტაპს საქართველოს კონკურსით მიიტანეს და პირველი წარმატებაც სწორედ აქ იზეიმეს. იდეამ გაამართლა, გაიმარჯვეს და 100,000 ლარის ოდენობის საწყისი ინვესტიციითაც დასაჩუქრდნენ. ამის შემდეგ კი დაიწყო უკვე ჰიპოთეზის რეალობად ქცევა და მისი ხორცშეცხმა, რომელიც როგორც თავად ამბობენ, რთული და შრომატევადი პროცესი აღმოჩნდა. თავიდან იდეა იყო, რომ ეს უნდა ყოფილიყო პირადი ფინანსების მართვის ასისტენტი, ხელოვნურ ინტელექტზე დაფუძნებული, რომელიც აანალიზებს თქვენს ფინანსებს და გაძლევთ რჩევებს. მაგრამ თავიდანვე ჩვენ გვინდოდა, რომ ეს ყოფილიყო გლობალური პროდუქტი და არ ყოფილიყო მხოლოდ საქართველოზე მორგებული პროდუქტი, თუმცა ვინაიდან ქართული სტარტაპი ვიყავით, ძალიან რთული იყო საქართველოდან გაღწევა. თავარი და ყველაზე დიდი გამოწვევა ბიჭებისთვის საქართველოს ბაზრიდან გაღწევა და საზღვარგარეთ უცნობი ადამიანებისათვის მათივე წარმატების დამტკიცება აღმოჩნდა. თუმცა რისკით, თავისუფლებითა და გლობალური ხედვებით არც პირველმა უცხოურმა აღიარებამ დააყოვნა და არც შესაბამისმა დაინტერესებამ. იყო ბერლინი, შემდეგ ჩეხეთი, ტექსტარი და საბოლოოდ Optio AI ერთ-ერთ პირველ ქართულ სტარტაპ კომპანიად დასახელდა, რომელმაც ამ დონის საერთაშორისო წარმატება მოიპოვა და ჯამში 200,000 ევრომდე ინვესტიცია მოიზიდა. ამის შემდეგ კი ახალდაფუძნებულ კომპანიას ისეთი შესაძლებლობები გაეხსნა, რომლებიც აქამდე წარმოუდგენლად მიაჩნდათ. საინტერესოა იმ კუთხით, რომ ძალიან ხშირად გება ხოლმე საკითხი, რომ ფულს ხარჯავ და მე უცებ ვერ ხვდები სად ხარჯავ. იმიტომ რომ არც საქართველოში და არც ევროპაში და ალბათ არც ამერიკაში ახალგაზრდები არ ცხოვრობენ ესე ძალიან დაგეგმილად. რასაც კულტურ გერმანიაშიც კი ჩათვალე, იქაც არ ვიცი. პირველ ერთ კვირაში ხარჯავენ თელ თავის შემოსავალს და მე დანარჩენი სამი კვირა არიან ის. ამიტომ ხშირად შეგიძლია დაუსვა კითხვა, რომ სად დავხარჯე ჩემი ფული. ან მაგალითად რამდენს ხარჯავ საშუალოდ გართობაში, ან რამდენ ხარჯავ საშუალოდ ლანჩზე, შუა დღეს, ტრანსპორტზე და ასე შემდეგ. ერთის მხრივ საინტერესოა, იმიტომ რომ მე ასე ვთქვათ, ვიზუალს გაძლევს, რომ ხედავ სად იხარჯება შენი ფული და მეორე მხრივ საინტერესოა, იმიტომ რომ მე შესაბამისადაც გეგმავან, ან რაღაცებს ვცვლი. პირადი ფინანსების მმართველი ან უბრალოდ მეგობარი, რომელიც ადამიანებს ეხმარება ფულის ეკონომიურად ხარჯვაში, მესენჯერში ბინადრობს და ამ დროისთვის მხოლოდ ინგლისურ ენაზე საუბრობს. თუმცა როგორც შემქმნელები ამბობენ, უახლოეს მომავალში ქართულადაც ალაპარაკდება და არა მარტო ხარჯების ოპტიმიზაციის მიმართულებით იქნება დაკავებული, არამედ დანაზოგის კეთებაშიც დაგვეხმარება. ხოლო მანამდე გარდა ადამიანებისა, ორ ქართულ და რამდენიმე უცხოურ ბანკს შეუწყობს ხელს ფინანსების მართვაში. და ასე ნელ-ნელა და ეტაპობრივად თან ჩვენი მიზნების ასრულებაში მიიღებენ მონაწილეობას და თან პარალელურად საკუთარ წარმატებასაც იზეიმებენ ლოკალურ თუ გლობალურ მასშტაბზე. Optio AI-ის შემქმნელებისგან აღარა, ისინი ჩვენთან ერთად არიან, მე მივესალმები შოთა გიორგობიანს და მე მივესალმები გიორგი მირზიკაშვილს, ისინი დამფუძნებლები არიან Optio AI-ის, ხომრობდით კიდეც, მარიამ ადამიანს ისე შეფუთა ეს ყველაფერი, მაგრამ მოდი მე ვისარგებლებ საავტორო უფლებით და დავაყოლებ, რომ სრულიად დამსახურებულად შეფუთა, შესაფუთიც ბევრი არაფერი არ აქვს. ამ მართლა არაჩვეულებრივ იდეას და სწორედ უფრო მეტ დეტალზე გავარკვევთ ახლა შოთასთან და გიორგისთან საუბარში. დილამშვიდობის. დილამშვიდობის. გამარჯობა. ყველაზე მეტად მახარებს ხოლმე, როცა ჩვენს თვალწინ ხდება ეს ზრდა. ჩვენთვის არ არის ეს პროდუქტი, ასე ვთქვათ, უცხო, მაგრამ შოთას სიტყვებს მინდა დავესესხო. ყოველგვარი
ვთქვათ, აღნიშვნების გარეშე, როგორ გააღწიეთ საქართველოსთან? ანუ როგორ აქციე და არასდროს არ ყოფილა, მე ახლა ვერ ვიტყოდი, რომ ამ სტარტაპის რომელიმე ეტაპზე ყოველ შემთხვევაში ჩვენთვის BMG-თვის არ დაფიქსირებულა, რომ ყოფილიყო შავი ზოლი, მაგრამ თქვენ შავი ზოლი აქციე დასაფრენზოლად. ახლა მოყევი ეს ისტორია და მე უკვე გიორგისთანაც გადავალ რაღაცა გარკვეული კითხვებით. პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. მადლობა შოთა რომ ხარ ჩვენთან ერთად. მივესალმები მაყურებლებს. ხო, ადვილი არ ყოფილა და პრინციპში სულ ამ სტარტაპებს ეგეთი თვისება აქვს, რომ ნებისმიერი ეტაპი მაინც დასაწყისად აღიქმება. თავიდან იყო სტარტაპ საქართველო და როგორც სიუჟეტში ვთქვით, ჩვენს უფიქრობდით, რომ ეს არ უნდა ყოფილიყო ლოკალური პროდუქტი, უნდა ყოფილიყო გლობალური პროდუქტი. ერთი ხო, არ ვიცი, დავეტევოდით თუ არა, მაგრამ ინტერესი ყოველთვის ჰქონდა, რომ გვენახა როგორ ხდება ეს ყველაფერი საქართველოს გარეთ. და ყველაზე მოკლე გზა ამისთვის, როგორც ჩვენ შემთხვევაში აღმოჩნდა, იყო გზა, რომელმაც გაიარა სტარტაპ აქსელერატორებს. აქსელერატორების მიმართ ზოგადად სოფლიოში ორად არის აზრი გაყოფილი. ჩვენ კომპანიაში სწორად არის გაყოფილი. მე სულ ვთვლიდი, რომ უნდა გვეცადა აქსელერატორებისკენ ბედი, გიორგი სულ ცოტა სკეპტიკურად უყურებდა ხოლმე მაგას, მაგრამ ნუ გადავწყვიტეთ, რომ გვეცადა. რა თქმა უნდა, თავიდანვე ხა მსხვილი აქსელერატორები არ ინტერესდებიან ხოლმე, ამიტომ პირველი ნაბიჯი იყო ჩეხეთი სტარტაპი არდი, რომელიც აღმოსავლეთ და ცენტრალურ ევროპაში ითვლება ერთ-ერთ ძველ და დიდ აქსელერატორად. სადაც ვიყავთ პირველი ქართული სტარტაპი, რაღაც პატარა ინვესტიცია მივიღეთ, გავიარეთ სამთვიანი აქსელერაციის პროცესი, რომელიც საკმაოდ რთული იყო ჩვენთვის. და იქ შევხვდით ტექსტარ ბერლინის დირექტორს, რომელიც ამ დროს ეგრეთ წოდებული სკაუტინგით იყო დაკავებული ევროპის მასშტაბით. ტექსტარი შედის სოფლიოს ტოპ საუკეთესო 3 აქსელერატორში, მაგალითად Y კომბინატორთან ერთად. და სიმართლე რომ ვთქვათ, იმ მომენტში არც ვფიქრობდით, რომ შეიძლება ტექსტარში მოვხვედრილიყავით, უბრალოდ ეგეთი თვისება გვაქვს, რომ ვცდით ხოლმე და ვნახავთ რა გამოდის და სადამდე მივდივართ. და ტექსტარის დირექტორმაც, ესე ვთქვათ, გაგვამხნევა და გითხრა, რომ მოდი რატო არ უნდა ცადოთ. და ესე რატო არ უნდა ცადოთი, გავიარეთ ჯერ პირველი ეტაპი, მეორე ეტაპი და პრაღიდან 3 კვირის დაბრუნებულები, წინა საახალწლოდ დაგვირეკეს გერმანიიდან და ესეთი საახალწლო საჩუქარი გაგვიკეთეს და გითხრეს, რომ იანვრის ბოლოდან მივდივართ ტექსტარში პირველად ქართული სტარტაპი მოხდა გლობალურად ტექსტარის ქსელში. სხვა სტარტაპებისგან განსხვავებით, რომლების ისტორიაც მოგვისმენია, თქვენ ევროპაზე აიღეთ აქცენტი, როცა უფრო მეტად ამერიკაზე და სილიკონ ველიზე ცდილობენ ხოლმე საკუთარი პოზიციების მოსინჯვას. როგორ მოხვდით ევროკავშირში და რატომ გადაწყვეტთ, რომ ჯერ ევროპისკენ აგიღოთ გეზი? შოთა თუ გიგო. არ ვიცი, ხო, ეს ძალიან მარტივი იყო მაგ საკითხზე, როდესაც დავფიქრდით ჩვენ თავიდან, მივხვდით, რომ ამერიკაში რომელიც შეიძლება ითქვას, რომ ბოლო წერტილი არის სტარტაპ ეკოსისტემის გავითარების, ანუ მაგაზე მაგარი შეიძლება უკვე აღარც არაფერი არ ხდება. ისეთი ადვილი არ იქნება და აქედან მოხოთ, რა თავიდან გიორგიმ როგორც იკითხა, როგორ გააღწია საქართველოსთან, ალბათ რაღაცა ეტაპები უნდა გაიარო. მე არ გამოვრიცხავ, რომ ჩვენ ოდესმე ამერიკაშიც მოვხდეთ. იქიდანაც მივიღოთ ინვესტიცია, იქიდანაც მივიღოთ კლიენტები, მაგრამ ამ ეტაპისთვის ევროკავშირი იყო ყველაზე ახლო, ასე ვთქვათ, მეგობრულად განწყობილი გარემო, სადაც ყველაზე კომფორტულად ვიგრძნით თავი, გარკვეულწილად ესეთი კულტურული კავშირების გამომდინარე. პლუს ამას ადვილად ხელგვეწიფებოდა, ასე ვთქვათ, იქ ჩაფრენა, ჩასვლა, უვიზო რეჟიმად ძალიან შეგვიწყო ხელი და აქედან გამომდინარე აქცენტი გავუკეთეთ ევროპას. საქართველოს ბოდიში გიორგი, საქართველოსთან რა გეხმარებოდათ ევროკავშირში პოზიციების, ვთქვათ, მოსინჯვისათვის, შემდეგ უკვე დაწყებისათვის, პირველი წარმატებისათვის. გასაგებია, რომ იქ რაღაცა გარემო შეიქმნა, რომელმაც ერთის მხრივ მოიწონა, მეორეს მხრივ რაღაცა კომფორტი შექმნა, მესამეს მხრივ თანხა გამოყო იმისათვის, რომ თქვენ წინსვლა გქონდეთ, მაგრამ იყო თუ არა საქართველოსთან რამე დამხმარე სწორედ ევროპულ ნაწილში, რომ ამერიკასთან შედარებით ევროპაშიც მგონია, რომ საქართველოსთან კიდევ უფრო მეტი ბიძგის შესაძლებლობა არის, თუნდაც უვიზო მიმოსვლა, რომელიც გვაქვს. არ ვიცი, უვიზო მიმოსვლა ძალიან დიდი ხელშეწყობა იყო ჩვენს, იმიტომ რომ ფაქტიურად მანამდეც შესარჩევ ტურებზე გასვლა იყო თუ ნებისმიერი მოძრავ ესე შოთამ კი პირდაპირ ჩეხეთით დაიწყო ისტორია, მაგრამ ჩეხეთამდე ძალიან ბევრს დავდიოდით და ძალიან ბევრ ხალხს ვდებოდით და მოკლედ ვეუბნებოდით, რომ აი ჩვენ მაგარი ბიჭები ვართ და მაგარი ქვეყნიდან მოდი მიგვიყვანოთ. ხო, როგორც ეთერიდან ჩარს ხოლმე ისეთი მარტივი არ არის ზოგადად. ამიტომ ევროპაში ბევრმა რაღაცამ რამემ შეგვიწყო ხელი. მათ შორის ერთ-ერთი უვიზო მიმოსვლაც იყო, პლუს აი შეიძლება სტარტაპ საქართველოს კონკურსიც ვახსენოთ, იქ იყვნენ ადამიანები, ვისაც თან გაეგონათ, ან საქართველოსთან რაღაც შეხება ქონიათ. არ ვიცი. ტექსტარის
კენ მინდა გადავახვიო შოთა ისე, იმიტომ რომ მე ვიცი ამის მნიშვნელობა დაახლოებით ცხადია როგორც თქვენ არა, მაგრამ ეს პირველი და მეორე ეტაპები, რაც მანდ იყო გადასალახი. თქვენი აქ მოსვლის კიდევ ერთი მიზეზი, რომელსაც ვცდილობ რომ სულ გამარი მაგალითი სხვებისთვის, რომ დაუძლეველი არაფერია. მიღმა იმისა, რომ ტექსტარის CEO, ხო, დირექტორი, უკაცრავად დირექტორი, ხო, უკაცრავად დირექტორი გვხვდებათ, დიახ, და გეუბნებათ რომ ბიჭებო, შებერეთ, თქვენ მოგიწიათ იმ რაღაცა ბიუროკრატიის რა არის ეს პირველი და მეორე, ასე ვთქვათ, სტეიჯები თუ შეიძლება რომ უფრო დეტალურად აღწერო, შედარებით მოკლედ ცხადია. კი, ანუ თვითონ პროცესი ერთის მხრივ შეიძლება ძალიან გავს სხვა აქსელერატორების პროცესსაც. სტარტაპ საქართველოს სტარტაპი არჩიც პრაღაშიც დაახლოებით იგივე პროცესი იყო. პირველი ძალიან მნიშვნელოვანი განსხვავება არის, რომ ტექსტარი ოფიციალურად არ აქვეყნებს სტატისტიკას, ესეთი მიდგომა აქვს. და ტექსტარი ესეთი მიდგომით არის, რომ თელ მსოფლიოში შენთან ახლოს უნდათ რომ იყოს აქსელერატორი. ამიტომ დიდ ქალაქებში აქვს აქსელერატორები. მაგრამ არსებობს ეგეთი ასე ვთქვათ, მითი, ხო, მოარული ჭორი, რომ თითოეული ქალაქი და ქალაქში შეიძლება რამდენიმე აქსელერატორი იყოს ტექსტარის, თითო მიღებაზე იღებს საშუალოდ 1000 აპლიკაციას. ოკეი. და საბოლოოდ აღავს განსახილველად. პირველ ეტაპს. და საბოლოოდ აღავს 10 სტარტაპი. 1% 1000-დან. ასევე მოარული ჭორი არსებობს, რომ ამ 1000 აპლიკაციიდან 500 აპლიკაციას არც ხსნიან. ონლაინ აპლიკაციას მიღებულს. პირდაპირ აქ ხო, იმიტომ ფიზიკურად შეუძლებელია, რომ გაიარო 1000 აპლიკაცია. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ტექსტარის შემთხვევაში, რაც ჩვენ თავზე გამოვცხადეთ, რაღაცნაირად მათთან თავიდანვე მიახლოვებას და ჩვენ შემთხვევაში პრაღის შედეგი, ერთ-ერთი უდიდესი შედეგი ეს იყო, რომ ღუმელთან მიხოდით. ხო, ანუ გარკვეული პრევალიდაცია გქონდა გავლილი ამ ხალხისთვის, რომ რახან ესენი ხა პრაღაში მიიღეს, ესე იგი რაღაცა პირველადი ფილტრი გავლილი აქვს. შემდეგ იყო აპლიკაციის განხილვა, ჩვეულებრივად, როგორც ყველგან ხდება, შემდეგ იყო Skype call-ი. Skype-ში გავიარეთ ერთი ეტაპი, მე მგონი ორი call-ი იყო Skype-ში, როგორც მახსოვს. და ბოლო იყო უკვე, როდესაც დაგვიძახეს პირისპირ გასაუბრებაზე ბერლინში. ქალაქების მიხედვით განსხვავებულია ხოლმე ეს პროცესები. ძირითადად საფუძველი მაინც ყველგან ერთია, რომ ბოლო გასაუბრებაზე ორ სხვადასხვა ჯგუფს ხვდები, 15 წუთიანი გასაუბრება აქვს თითოეულთან. ძირითადად ეს ხალხი ცდილობს შეაფასოს, გააჩნია ხა სტარტაპის რამდენად ახალია თუ უკვე თქვათ შემოსავალს წერს, მაგრამ ძირითადად ეს ადამიანები ცდილობენ დაინახონ დამფუძნებლების, ესე ვთქვათ, ტიპაჟი და ფსიქოლოგია. იმიტომ რომ მაინც ეძებენ ისეთ ხალხს, ვისთანაც მუშაობა შეიძლება. ჯიუტი უნდა იყოს, მაგრამ ძალიან ჯიუტიც არ უნდა იყოს. ჩვენ გარკვეულწილად მე დაგვეხმარა ცოტა ჩვენ ისი ჯიუტეც, მაგრამ აი ამას უყურებენ, იმიტომ რომ ხშირად არის და თვითონაც არ მალავენ ამას, რომ შეიძლება თვითონ სტარტაპი და პროდუქტი ცოტა სკეპტიკურად უყურებდნენ, მაგრამ დამფუძნებლებში დაინახონ გარკვეული პოტენციალი, ამიტომ აგიყვან. მეორე მხრივ, ნახე ჩვენ სამშობლოში ჩვენ გვაქვს სიტუაცია, როცა იდეაში თითქმის ყველა სტარტაპი ოცნებობს გასვლას. და იგივე გიორგიმაც რაც ისაუბრა, ამ შემთხვევაში ანას კითხვიდან გამომდინარე, ის იყო, რომ პირდაპირ ასე ვთქვათ, სილიკონი და ამდაგვარი. რაც თავისთავად იგივე Optio AI-ის გეგმებში არის. ეს ამ შემთხვევაში გიორგის დავესესხებ. მეორე მხრივ, რა უპირატესობა აქვს იმ ფანჯრის გაჭრას გეოგრაფიის გარდა, ანუ ზრდის თუ არა ეს ცნობადობა, ზრდის თუ არა პორტფოლიოს, ზრდის თუ არა იმ მიმართებას, რომ აი წეღან როგორც მარიშკას სიუჟეტის მერე გამართულები ვიყავით 4-ვე, ეს ყველაფერი რო დაიწყო Optio AI X პერიოდის შემდეგ, ეს შეიძლება იყოს ზეგ, შეიძლება იყოს 2 წლის მერე, გადაწყვეტს მექაში, ასე ვთქვათ, სტარტაპების, მაგრამ იქ უკვე თვისებრივად სხვანაირი იქნება. აი, ამ უპირატესობებზე მინდა საუბარი და მე იმედი მაქვს, რომ ყველა სტარტაპი, უმეტესობა სტარტაპერებისა გვისმენს და გვიყურებს, იმიტომ რომ ეს არის ალბათ საუკეთესო მაგალითი, რაც მე შემიძლია ევროკავშირიდან გამომდინარე თან გაგიზიაროთ, იმიტომ რომ პირველად Optio AI-ზე ჩვენ საქმიან დილაში არ ვსაუბრობთ. გიორგი, შენ. თან ერთად ჩვენ როგორც თავიდანვე თქვი ძალიან ბევრს ვფიქრობდით აქსელერატორების დადებით და უარყოფითობებზე და მე ვიყავ ის ადამიანი, ვინც ამბობდა, რომ რა დროს აქსელერატორია, მოდი პირდაპირ პროდუქტი გავაკეთოთ. შოთა პირი. სკეპტიკოსებში ვიყავ მე. ალბათ ეს ბალანსიც კაია რაღაც ამბავში კომპანიის შიგნით. მაგრამ ამ შემთხვევაში ის უპირატესობა, რაც გარდა გეოგრაფიული ფანჯრისა შეიძლება ტექსტარს თუ სხვა ნებისმიერ აქსელერატორს მოჰქონდეს და რაც მე ჩემი თვალით დავინახე, ეს არის
ძალიან დიდი ეგრეთ წოდებული network-ი, community, ანუ ხარდაჭერა, როდესაც დღეს მაგალითად ჩვენ ვართ Techstars company, ანუ Optio AI Techstars company, რაც ნიშნავს, რომ არ ვიცი მსოფლიოს ნებისმიერ ქალაქში ყავს მეგობარი, რომელსაც მივწერთ და დაგვეხმარება არა მარტო იმიტომ, რომ რაღაც დაგვაძინოს ერთი ღამე იქ ჩავალთ. არამედ შეიძლება იქ ბანკის რომელიმე დირექტორთან შეგვახვედროს, ან რამე სხვა ბიზნეს მიტინგი რეკომენდაცია გაგიწიოს, დაგიგეგმოს მილიონი. ძალიან ბევრი რაღაც გააკეთოს. ანუ აი ეს network-ი და ანუ ეს კონტაქტები არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი პლუსი გარდა იმ ინვესტიციისა, გარდა იმ სამთვიანი აქცელერაციისა, როდესაც მართლა შენ ზიხარ და ფიქრობ რა, როგორ შეიძლება გამოვიდეს. აი ეს რაც მე მუდმივად მოგყვება. თან უცნობადობა თავისთავად ცხადია, იმიტომ რომ Techstars ლოგო კარგად ჩანდა ჩვენ შეთას ლეპტოპზე. არის უკვე ძალიან დიდი პლუსი, ხო, არის ძალიან დიდი პლუსი ნებისმიერი მომავალი ინვესტორისთვის. ანუ ჩვენ ეს ყველაფერი ხო იმიტომ გავაკეთეთ, რომ გაყიდვები ვაწარმოოთ და ახალი რაუნდი ინვესტიციის გამოვაცხადოთ, რომელიც შეიძლება იყოს წლის ბოლოს და Techstars, როდესაც უკვე ჩვენს ასე ვთქვათ equity-ს ფლობს ჩვენს კომპანიაში, ეს უკვე ნიშნავს, რომ ჩვენ უკვე ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯი გვაქვს ამ დროს. ეს ხო ერთგვარი რაღაცა ნიშანია, რაღაც სამოდლიანა და ისე გაჩერდი რომ გისმენთ. დაგითხრე. ეხლა მინდა რომ კონკრეტულ იმ შედეგებზე ვისაუბროთ, რაც დღეს Techstars, ანუ რაც Techstars-დან გამომდინარე უკვე დადგა Optio AI-ისათვის, რა წილი გაქვთ თქვენი საერთო მოცულობისა, თქვათ ევროპის ბაზრიდან საქართველოში მომხმარებლების რაოდენობით რა პროცენტული წილი გიჭირავთ? ანუ ბიზნესზე ვისაუბროთ, როგორც უკვე შედეგზე, რა ეტაპზე არის დღეს? აჩვენებს მე ახალ რაუნდზე ფანდრაიზინგის და ყველა ინვესტიციის და ესე. ხო, Techstars ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი შედეგი პირადად ჩვენთვის ის იყო, რომ მიუხედავად იმისა, რომ მეც და გიორგის დღემდე პირდაპირ მომხმარებელზე გათვლილ პროდუქტი უფრო ასე ვთქვათ გვახალისებს და უფრო გვაინტერესებს, ანუ B2C სეგმენტი უფრო გვაინტერესებს. ამ სამთვიანი აქსელერაციის პერიოდში გადავწყვიტეთ, რომ რეალურად ჩვენ არ ვაკეთებთ მხოლოდ ერთ პროდუქტს, რასაც აქამდე ვაკეთებდით, რომელიც იყო ჩვეულებრივი მომხმარებლებისთვის განთვლილი და მივხვდით, რომ ვაკეთებთ ორ პროდუქტს და დღესდღეობით ასეც არის. ანუ ჩვენ დავინახეთ საჭიროება, რომ ჩვენი პროდუქტი ცოტათი სახეშეცვლილი, მაგრამ იგივე იდეით ჭირდება ფინანსურ სექტორსაც და ჭირდებათ ბანკებსაც. და ყველაზე საინტერესო ის არის, რომ ეს ალბათ იმის ბრალიცაა, რომ ჩვენ საქართველოსდან გავდივართ და ალბათ ყველა სტარტაპს აქვს ეს შეგრძნება, რომ ყოველთვის გონია, რომ იქით რაღაცები ხდება სხვანაირად. რაღაცები სხვანაირად ხდება, მაგრამ საბოლოო ჯამში ყველაფერი მაინც ერთნაირად არის, მეტნაკლებად მასშტაბებია უბრალოდ სხვადასხვა. და აღმოაჩინეთ, რომ დაახლოებით გავს პროდუქტი ჩეხურ ბანკებსაც აინტერესებთ და გერმანულ ბანკებსაც აინტერესებთ. მაგალითად Deutsche Bank-საც თურმე აინტერესებს გავსი რაღაც. შესაბამისად ყველაზე დიდი, ესე ვთქვათ, მენტალური ცვლილება ბიზნესის მიმართულებით ჩვენ სტარტაპში მოიტანა Techstars-მა ის, რომ ჩვენ დღეს უკვე ორ სეგმენტზე ვმუშაობთ, ორი პროდუქტით. საქართველოში სიუჟეტშიც იყო ნახსენები, დავიწყეთ უკვე ორ ბანკთან მუშაობა, იმისთვის, რომ საპილოტო რეჟიმში გავუშვათ ეს პროდუქტი. ჩეხეთში გველოდება ერთი ბანკი, რომელთანაც შემოდგომაზე იმედია რომ დავიწყებთ მუშაობას. გერმანიას რაც შეეხება, გერმანიაში ცოტა უფრო ჯერ მაინც გვიყურებენ, რა გამოვა. ბუნებრივია. ჩეხეთი გამოიყვანა და მე ნახე რა მოხდება გერმანიაში. კი ბატონო, ზუსტად ეგ არის. კი გვესმის ეს და შესაბამისად ჩვენც გამოიყვანა და ის დარწმუნებული. ეს არის ალბათ უმთავრესი ცვლილება. ინდივიდუალურ მომხმარებაზე დღეს რამდენ ქვეყანასთან გაქვთ კავშირი? ანუ სანამ ეს მეორე პროექტთან იდეაში ინდივიდუალური მომხმარებლების კუთხით ჩვენ ეს პროდუქტი არ გაგვიპიარებია, ბრჭყალებში არ მიგვიცია მომხმარებლების, იმიტომ რომ ამ პერიოდის განმავლობაში ჩვენ სულ მუდმივად ტესტავდით და ვანახლებით რაღაცა პატარ-პატარა ინსტრუმენტებს ისევ ჩვენი მომხმარებლების რეკომენდაციიდან გამომდინარე. ანუ ფართო მასშტაბზე არ გავსვარ დღეს ხა ჩვენ მომხმარებლებს რო ჩახედოთ, არის ნაწილი გერმანიიდან, არის ნაწილი ჩახედოთ, ბუნებრივი, იმიტომ რომ ჩვენ იქ ვიყავით და იქ მეგობრები გავიჩინეთ, კონტაქტები გავიგაშლა შესაბამისი. თუმცა როდესაც ვაკვირდები ხოლმე მე ანალიტიკას, ყოველთვის ხედავ, რომ აბსოლუტურად ესეთი არადაკავშირებული ქვეყნებიდანაც მოდიან ტიპები და ხო, იწყებენ რაღაცნაირად კონტაქტს და რაღაცების ტესტვას. ეს არ მიდის ბოლომდე საქმე, შეიძლება თქვათ სრულფასოვანი პროდუქტი არ გამოიყენოს ამ კლიენტმა, მაგრამ ნუ უყურებ ხოლმე რომ რაღაცებს ინტერესდებიან და ეს არის ავსტრალიიდან, ეს არის სხვადასხვა ძალიან ხშირად ამერიკიდან და ნუ განსაკუთრებით ეს გახშირდა Techstars მერე, იმიტომ რომ აი როგორც ვთქვით Techstars ქსელში ჩვენი კომპანიის გასვლამ უკვე გამოიწვია ძალიან ბევრი ხალხის ინტერესი. დღეს მომხმარებლების, რადგან ასეთი ინფორმაციამდე მივედით, კატეგორიზაცია, ანუ თქვენ თავში სიუჟეტში ყვებით, რომ ეს იყო ახალგაზრდებთან
დაკავშირებით გათვლების, თქვა არასწორი მენეჯმენტის დახმარების სურვილი და ასე შემდეგ. ვინ არიან მომხმარებლები, რა კასაკის კატეგორიის, რა ტიპის ადამიანები ამ ინფორმაციას თუ ფლობთ? მაგრამ მაინც კი, ძირითადად ახალგაზრდები არიან უფრო თქვათ ზევითაც, ხო, 40 გადაცილებულებით, მაგრამ ნაკლებად, უფრო ახალგაზრდები და ამას სხვადასხვა მიზეზები აქვს. ერთ-ერთი მიზეზი ის არის, რომ ამ არხებს, ეგრეთ წოდებულ ამ conversational არხებს, messengers და ასე შემდეგ, უფრო ახალგაზრდები იყენებენ აქტიურად და ეს ბუნებრივიც არის. კაი, მოდი გადავიდეთ ალბათ თან რეზუმირებისკენ და თან ერთის მხრივ მეორეს მხრივ ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანზე და მთავარზე. წლის ბოლოსკენ მორგი რაუნდი. მე რამდენი უკვე აზრი აღარ აქვს თუ რაიმეს გლობალზე შეიძლება საუბარი Optio AI არის და თან სუფთა ქართულ ევროპული გლობალი ხართ უკვე რას გეგმავთ წლის ბოლომდე და მანამდე რა ეტაპებია გასავლელი არის თუ არა ეს ის ეტაპები შოთა გიორგი რადგან ჩვენ ვისაუბრეთ ქართული ბანკები ჩეხეთში სტენდბაი რეჟიმში მყოფი ბანკი მომლოდინე გერმანია თქვენ კი არა ყველას ელოდება და ყველას აკვირდება მთელ სოფლიოში რას გეგმავთ წლის ბოლოს და იქნება თუ არა ეს გამოცხადებული. ინვესტიციასთან დაკავშირებით მე ვიტყვი ალბათ ბანკებზე უფრო შოთა მოყვება დეტალურად. ანუ ინვესტიციის კუთხით ჩვენ ესეთ დასკვნამდე მივედით საბოლოო ჯამში, რომ დემო დღის შემდეგ ტექსტში გადავწყვეტ, რომ ჩვენ ინვესტორებისთვის მიგვეცა ესეთი წინადადება. ძალიან საინტერესო დემო დღე გქონდა ტექსტში და უთხრეთ ესეთი წინადადება, რომ ჩვენ აი ახლა proof of concept-ის მიმართ აი ეს რამოდენიმე სეილი გვექნება საქართველოს, ჩეხეთში, გერმანიაში. წლის ბოლოს გავხსნით რაუნდს და შემდეგ მოდი ვიკონტაქტოთ. მე დავждეთ და გამოვაცხადოთ, ასე ვთქვათ, რა ინვესტიციის მოზიდვას ვაპირებთ, ვინ არის ლიდ ინვესტორი და რა პირობებით. იმიტომ რომ ეს ყველა პირობები მნიშვნელოვანი არის თითოეულ ინვესტორისთვის და ჩვენთვისაც. დღესდღეობით აი ზუსტად ამ ეტაპზე ვართ, რომ ვფიქრობთ რა თანხა უნდა იყოს ის, რომელსაც მოვიზიდავთ ჩვენ და ვინ უნდა იყვნენ ინვესტორები, იმიტომ რომ ინვესტორის შერჩევასაც ესეც ვისწავლეთ, რომ აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ეს რაც შეეხება ინვესტიციას. ბანკს ცოტა მეტი გითხარი შოთა ბანკებთან დაკავშირებით. ხო, ბანკებთან დაკავშირებით ბიზნეს ჯგუფია მნიშვნელოვანი. კი, ძალიან მნიშვნელოვანი ჯგუფია. ეხა არის ჩვენთვის, რა ვიცი, წყალგამყოფი პერიოდი. რაც ნიშნავს იმას, რომ პრეცედენტი უნდა ვაჩვენოთ, რომ ეს პროდუქტი, რომელიც კერძო სექტორზე იყო თავიდან გათვლილი, დავაპორტიროთ, ესე ვთქვათ, ფინანსურ სექტორში და ყავდეს რამდენიმე კმაყოფილი კლიენტი. რომელსაც რეალურად მოუგვარებთ იმ პრობლემას, რომელსაც დღეს ისინი ებრძვიან, ესე ვთქვათ. ამიტომ ეხლა ერთადერთი ფოკუსი და გამოწვევა გვაქვს ეს. როგორც კი ამ გამოწვევას უპასუხებთ ისე, როგორც ჩვენ გვინდა და ჩვენ გვჯერა, რომ უნდა უპასუხოთ, მე მგონია, რომ გიორგიმ რაც ილაპარაკა, ის უკვე დროის და ტექნიკის ამბავი იქნება. ამიტომ ეხლა მთელი ჩვენი ძალები გადასროლილი არის. მე რატომაც მგონია, რომ ქართული ბანკები უნდა აყვნენ ამას ყველაფერს. ანუ თქვენ ეხლა აქტიური თითქმის მოლაპარაკების რეჟიმში ხართ, ხო, მათთან? კი. ჩვენ ვფიქრობთ, რომ პილოტის განხორციელებას დავიწყებთ შემდეგი თვიდან. მეგონი ისე დაწეს ფორბს თქვა და საჭირო. წარმატებები მეგობრებო. დიდი მადლობა მობრძანებისთვის შოთა გიორგობიანს. მადლობა მასთან ერთად და ჩვენთან ერთად იყო გიორგი მირზიკაშვილი, ისინი Optio AI-ის დამფუძნებლები არიან. ჩვენ ძალიან ბევრჯერ მოგიყვებით კიდევ სტარტაპის შესახებ, რომელმაც უკვე ძალიან საფუძვლიანად გაჭრა ფანჯარა ევროპაში. სხვებისგან განსხვავებით, არა, სტარტაპებს არ გულისხმობ, სხვა მიმართულებებს გულისხმობ და ძალიან ვხარობ მათი წარმატებებით და ყურადღებას მივაქცევთ მოდივად.